თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. Საკვე პროდუქტებზე, პირველად იმოხმარების ნივთებზე, წამლებზე, ბენზინზე და მოკლედ გაზრილი ფასები ყველაფერზე ცხადია პირდაპირ აისახა ზაფხულში დასვენებისათვის გადადებულ ხარჯებზე. ისთან ხარაც საგმარისი იქნებოდა შარშან ან შარშან წინ, მაგალითად ოთხსულიანი ოჯახის დასვენებისთვის ზღვაზიან მთაში, წელს აღარ გეყოფათ. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. Ანუ დამსახურებული დასვენება მოგზაული ხარჯებით წელს არ გამოვა მეგობრებო. განსაკუთრებით მაშინ, თუ კი ბინაც უნდა დაიქირაოთ, საჭმელიც თქვენ უნდა შეჭამოთ, უნდა მიაკითხოთ სხვადასხვა კვების ობიექტებს, ბათუმის კენჭებიან სანაპიროზე პირსახოცის გაშლის ნაცვლად შეზნოგი იქირაოთ და ასე შემდეგ. რა კი ბათუმის ახლობლობით მაინც ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი დასასვენებელი ადგილი აღწენეთ, მაშინ ვთქვათ დაახლოებით რა თანხა შეიძლება დაუჯდეს მაგალითად სამსულიან ოჯახს ამ ზაფხულს ბათუმში ერთკვირიანი დასვენება. თუ კი მატარებლით გადაწყვეტ ზღვაზე წასვლას, მატარებლის ბილეთი შაშანდეთა შედარებით კი არ გაორმაგდა, გაშვიდმაგდა და ნაცვლად 25 ლარისა ის 175 ლარი გახდა. კარგი, შევეშოთ მატარებელს, ტაქსი რომ აიყვანოთ 300 ლარი ალბათ არ გეყოფათ. თქვენი მანქანით თუ წახვალთ, კი იცით ბენზინის ამბავი და დაახლოებით მაინც მაგდენი დაგიჯდებათ. ბათუმში ბინების ფასი ღამეში 150 ლარიდან იწყება და $100 ცდება. ყველაზე უფრო გავრცელებული ფასები ბინებში ღამეში 50-80 დოლარია. Ანუ ყველაზე მეტ ბინას სწორედ ამ ფასად იშოვით. ერთ ღამეზეა საუბარი, ანუ ერთი კვირით გადაამრავლეთ ახლა შვიდზე და ნუ შემომტენით ბუღალტერიას. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ ბათუმში დასასვენებლად წასვლა ნიშნავს ახლა ფუფუნებასა და სიმდიდრეს. თუ არა პრაღაში და ბარსელონაში, რომსა და პარიზში ქუთაისიდან ჩარბენას რა უნდოდა ადრე. Ნუ ახლა ბათუმში შეზლონგებზე, აუზე შესვლაზე, ყავაზე, კვებაზე, ველოსიპედის ქირაობაზე და ბავშვმა რო რაიმე მოგთხოვოთ, იმაზე აღარ ვსაუბრობ. ჰაერის გამოცვლის მოტივით განსაკუთრებით ოჯახები, რომელსაც ცირეწლოვანი შვილები ჰყავთ, ხშირად უპირატესობას მთის კურორტებს ანიჭებენ, თან მინიმუმ 2 კვირით მაინც. Მთის კურორტებზეც აბსოლუტურად იგივე ხდება. ფასებს გულისხმობ, რაც ზღვაზე. მე წელს გადავწყვიტე ბაკურიანში აღარ წავიყვანო ბავშვი. ცნობისათვის წელიწადში ორჯერ დამყავს უკვე 5 წელია. რაც მე ბაკურიანში გამონაბოლქვი და მანქანები ვიხილე, დედას ვიცავარ თუ მსგავსი რამე ხდებოდეს ქუთაისში, რაც არ უნდა მწველი მზე იყოს. მსმენელი მეტყვის, აბა რა ვქნათ, საცოდავი დაბალშემოსავლიანი ოჯახის ბავშვები უნდა ამოვხუტოთ სახლებში? არადა ზაფხული შთაბეჭდილებები ბავშვებს არამარტო ფიზიკური, არამედ გონებრივი განვითარებისათვის ჭირდება. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით, ამიტომაც დროა ისევ ჩვენი წინაპრების სოფლებს, თასა და ბარს მივაშუროთ. გავიზარდეთ მე და ჩემი და ზაფხულობით სოფელ სიმონეთში, მაგრამ არაფერი დაგვკლებია. საქმეშიც ვეხმარებოდით ბებია ბაბუას, ბიძია ბიცოლას და ნატურალურ ყველსაც ჭამდით ყოველდღე. ხეზე შეკრეფილი ხილის გემო კიდევ არასოდეს მოვა მარკეტში ნაყიდ და სახში ლამის ჟელეში გარეცხილ ბანანთა და პორტოხალთან. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. Tu დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.